მართავს ვაშინგტონში შეხვედრებს ორივე პალატის წარმომადგენლებთან, იმ ხალხთან, ვინც უშუალოდ მუშაობს ამ აქტზე. ჩვენი ამოცანა არის, რომ უზრუნველყოთ საქართველოსთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი მხარდაჭერის მიცემა აი ამ გადამწყვეტ ისტორიულ მომენტში, როდესაც რუსეთი ცდილობს, რომ საბოლოოდ წაართვას ქართულ ხალხს დემოკრატიული მომავალი, საბოლოოდ დაიმორჩილოს ქართული სახელმწიფო და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, გააუქმოს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი. ამერიკელი ხალხი, ამერიკა ყოველთვის იდგა ჩვენი ქვეყნის გვერდზე გასული 30 წლის მანძილზე და ჩვენც დღეს ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა იქნება გადამწყვეტი. ჩვენი გზავნილი არის ის, რომ მეგობარი აქტი რაც შეიძლება სწრაფად უნდა იქნას მიღებული ქართველი ხალხის და ჩვენი დემოკრატიული პროტესტის მხარდასაჭერად. მე შემიძლია ვთქვა, რომ ვაშინგტონში არის ძალიან ძლიერი ყველპარტიული კონსენსუსი საქართველოს საკითხის ირგვლივ, მხარდაჭერა ჩვენდამი არის ძალიან მაღალი და ყველას კარგად აქვს გააზრებული, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე, უნდა ვიყოთ აქტიური, უნდა ვიყოთ მხნედ და რა თქმა უნდა, უნდა შევძლოთ ყველა შესაძლებლობის გამოყენება იმისათვის, რომ ბოროტმოქმედი რუსული რეჟიმი იქნას დამარცხებული და დასუსტებული.